ევროპის კულტურის პარლამენტის აი მსხდომის ერთ-ერთი მთავარი თემაც იყო ეს არქიტექტურა, თანამედროვე არქიტექტურა და როგორც რამე სიჯები გაიგე მთავარი, რაც მაშინ ვერ გავაჟღერეთ ეთერში. მოგესალმებით, მიესალმები თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ევროპის კულტურის პარლამენტში სწორედ ერთ-ერთი განსახილველი თემა მე-16 სესიაზე იყო არქიტექტურა და ურბანული დაგეგმარება. ზოგადად თემა ამ სესიის იყო, თუ როგორ შეიძლება მრავალფეროვნებაში, ანუ ემიგრანტებიან ევროპაში შევინარჩუნოთ ერთიანობა, გარკვეული დამოკიდებულებები, იგივე თუნდაც ურბანული განვითარების მიმართულებით. და სხვათაშორის ერთ-ერთი სოფლიო დონის არქიტექტორს ჰქონდა პრეზენტაცია, რომელიც დაიწყო აჭარაზე საუბრით, ბათუმზე საუბრით და პირველი კითხვა იყო ასეთი: რა გირჩევნიათ, აჭარული ხაჭაპური თუ ჰამბურგერი? ანუ ძველი, ტრადიციული თუ თანამედროვე? და შემდეგ გაგრძელდა სწორედ აი ბათუმის მაგალითების მოყვანით, თუ რამდენად ერწყმის ეს თანამედროვე არქიტექტურა კულტურულ ძეგლებს. Ну и საუბარი იყო რა თქმა უნდა იმაზეც, რომ აი ემიგრანტები როდესაც მოდიან ევროპის ქვეყნებში, ევროპის ქალაქებში, როგორ იცვლება არქიტექტურა და შედარებული იყო აი ევროპელებს, რომ მისცენ დასახლების უფლება, როგორ განვითარდნენ და როდესაც ემიგრანტები ჩაასახლეს გარკვეულ ნაწილში, რამდენად ქაოტურად იყო მათი სახლები იქ ჩადგმული. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მიესადაგება თუნდაც ჩვენს რეალობას დღეს საქართველოში, როგორც მიმდინარეობს თუნდაც დაგეგმარება და ადამიანები მაინც ცდილობენ, რომ საკუთარ მოთხოვნებს მიუსადაგონ თუნდაც ის არქიტექტურა თუ ყველაფერი, სადაც ისინი ცხოვრობენ გარემო. ჩვენთვისაც ძალიან მტკივნეული თემაა, ზოგადად ჩვენი ქალაქისთვის განსაკუთრებით. Ну, ადამიანები ცალკე და ცალკე აღებული არქიტექტურა, ამ ჩვენ გადაცემაშიც ვისაუბრე ამ თემაზე. Ну, როგორც ნათია აღნიშნა, თანამედროვე მოთხოვნები არქიტექტურაში და არქიტექტურა უნდა მოერგოს ადამიანს, თუ თქვათ ადამიანის ცხოვრების სტილი უნდა მოერგოს არქიტექტურას. რომელია ბექა? გასაგებია კითხვა. პირველს მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის საინტერესო გარემოში, სივრცეში. ლე კორბუზიე იყო ერთი ძალიან ცნობილი ფრანგი არქიტექტორი, იმან თქვა, რომ არქიტექტურა ის არ არის პროფესია, ეს არის აზროვნების თავისებურება. დიდი ხანია უკვე გაცთა არქიტექტურა იმ ჩარჩოებს, რომ ეს რაღაც ვიწრო ჭრილში განვიხილოთ, რომ ეს მარტო პროფესია, რაღაც მოთხოვნილების დაკმაყოფილება, მაგალითად რომ ჭირდება საცხოვრისი, ამ საცხოვრის უნდა შევქმნათ. ღრმა ფილოსოფიური ცნება არის მაინც, რაღაც ცხოვრების სტილი არის. და ამიტომაც ჩემი აზრით პირველი აქცენტი, მთავარი ესეთი, ასე ვთქვათ, მესიჯი, რაც არის არქიტექტურის მიზანი, არის ის, რომ შექმნას გარემო, შექმნას დააგეგმაროს ხელოვნურად სივრცე, სადაც ადამიანი, არამარტო ადამიანი, ყველა ნებისმიერ სულიერი არსება იქ ცხოვრებს კომფორტულად და მოეწყობა კომფორტულად. რა კომფორტულია ჩვენ ქალაქში ცხოვრება ამ კუთხით, რომ გავა ცოტა კითხვა. იმატონო, საერთოდ არქიტექტურა, არქიტექტორს ძალიან დიდი მოკლედ წარსული აქვს და ესე უცფად თქვათ რაღაცა ნაწილობრივ ესე არ ვითარდება. მას ძალიან ბევრი რა საუკუნეები ჭირდება, რომ ჩამოყალიბდეს, რა კულტურა რომ ჩამოუყალიბდეს. ანუ როგორ შეიძლება რომ შევინარჩუნოთ თან ძველი და თან ადამიანის ცხოვრებათ კომფორტი არ დაურღვიოთ? ეს საკმაოდ პრობლემატური საკითხია, რომლის კარგად გადაჭრის გზებსაც დღემდე ეძებენ. საკმაოდ ისეთი მისაგნები, ადვილად მისაგნები მომენტი არ არის. თუ გადაიჭრე ევროპაში და თუ გვაქვს აი მაგალითი. კარგი მაგალითები გვაქვს, რა თქმა უნდა. მაგალითად პარიზის მაგალითს შეგვიძლია ძამ მოვიყვანოთ ამ შემთხვევაში, ლა დეფანსის რაიონი, რომელიც წინვალე ურბანული დაგმარების ნიმუშია, როგორ შეიძლება ძველი ავთენტურ სივრცეში ეს ახალი თანამედროვე არქიტექტურა მოვარგოთ? და საკმაოდ თანამედროვეა, როგორც ვიცი. კი, ანუ პრობლემა რა არის? ხარ ჩვენ ადამიანები ვითარდებით და გვჭირდება განვითარების ეტაპებზე, სხვადასხვა განვითარების ეტაპებზე გვჭირდება, ჩვენი მოთხოვნილებები გვაქვს, ხო? თქვათ, ტელეფონი რო გვჭირდებოდა, გაჩნდა ეს ტელეფონი საჭირო, მაგრამ ეს ტელეფონიც იხვეწება და თანთან ადამიანის განვითარებასთან ერთად. ასევე არქიტექტურა ცხოვრებას მიყვება, ადამიანის ცხოვრებაზე უნდა იყოს ორიენტირებული, მორგებული. ამიტომაც კითხვა იმისა, რომ ჩვენ გვჭირდება ძველი, შევინარჩუნოთ ძველი, თუ უგულებელყოთ და ჩავანაცვლოთ თქვენი მოთხოვნები და გამომდინარე, ეგ მიდგომა ცოტა ისეთია რა, არა პრაქტიკულის და ხო, არა ეფექტურის და ასე ვთქვათ, არა ჰუმანური. ჩვენ როგორია კარგი მიდგომა? კარგი მიდგომა არის ის, რომ უნდა ვისწავლოთ ჩვენ ძველთან ცხოვრება, უნდა ჩვენ ილიას აქვს და ილიამბოდა კაცი ისტორიას რა იწყებს, ხორთუმოს პილოს ემსგავსება და უთავო კაცო. ჩვენ ეს ისტორია არ უნდა წავშალოთ. ეს ძველი ავთენტური სივრცე რაცა ძალიან საჭიროა და ძალიან ინსპირაციის მიცემი და წყარო უნდა ყოიყოს არქიტექტორებს კი
ხო, მაგრამ თან არ უნდა იქცეს პრობლემად იქ მასხოვებლელი ადამიანების. აი, ადამიანური ფაქტორიც არსებობს, ადამიანები ცხოვრობენ იმ ძველ შენობებში, რასაც ახლა ბესი ამბობს, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი შეექნება სიცოცხლესთან დიდილშია. ხო, საფრთხეს ქონია კეთილი. მაგალითებს მეც მოყვან, ანუ ევროპაში რაც დავაკვირდი, ბევრ ქალაქში ვარ ნამყოფი და ზოგადად ახლა მით უმეტეს ჩავხედე ამ თემას, ანუ როგორ ვითარდება ის ძველი შენობები თუნდაც, მაგალითად ლიონში სტაჟირება გავიარე, სადაც არის ოპერის თეატრი, ძველი შენობა საუკუნოვანი და ზემოდან დააშენეს შუშის სართულები. ანუ დღეს მიმდინარეობს როგორ განვითარება, ალბათ ბექას დამეთანხმა, რომ შენარჩუნებული არის ძველი, მაგრამ თუ კი დაშენებან მიშენება მიდის. ანუ როგორ ფაქტს შეხება ფასადია ხოლმე შენარჩუნებული თუ არა, მაგრამ იქ თქვა დაშენება თუ არის საჭირო ან ირგვლივ განვითარება, არ ანვითარებენ ძველით, ანვითარებენ ახალი ტექნოლოგიებით და სწორედ ეს კონტრასტი უფრო საინტერესოს ხდის. სხვათაშორის როტერდამი ითვლება არქიტექტურის მეკად, ხო? და აი იქაც ძალიან საინტერესო ნიმუშებია, თუ როგორ შეიძლება სივრცე, აი ძველ და ახალი, აი საერთოდ ცარიელი სივრცე სახლებს შორის აქციო რაღაც საინტერესო საცხოვრებელ სივრცე. რომელიც შემდეგ სამაგალითო არქიტექტურის ნიმუში ხდება და ტურისტები ჩადიან სანახავად. მაგრამ ეს სამაგალითოდ ალბათ იქ არ ხდება ქაოტურად და ყველა ფიქსებულია ხარაშენებში, როგორც სხვათაშორის ამას ვერ გამოიცნობ. ეხლა გარედან მაყურებელი რო ჩავიდეს ტურისტი, ეხლა იქ ვერ გამოიცნობს ქაოტურად არის თუ არა. ყველაფერი არის მაინც დიახ და მაგას სტანდარტული არსებობს, რასაც ამატებს ეს განვრცობ თემას, რომ აი არქიტექტურის მიზანი კიდე ერთხელ ძალიან ისე ვარ გამომივიდეს საქმე. სწორ საუბარი არის, ანუ მიზანი რა არის, რომ ადამიანებს და ჩვენ ადამიანებს სულიერ არსებებს მივცეთ მიმართულება, აი როგორ უნდა ვიცხოვროთ, როგორ უნდა რა გარემოში არის ჯანმრთელი ცხოვრება. პირველში ხა ბათუმის მაგალითი რა ჩემი ლავილაპარაკო, ჩვენ პირველში უნდა გავერკვეთ ჩვენთვის რა არის ავთენტური, რა არის ღირებული ძველი ბათუმის ეს უნიკალური არქიტექტურა რაც არის, ხო? ეს უნდა შევინარჩუნოთ, მაგრამ პირველი მეორე პარადოქსი რაც შეიძლება იყოს, რომ ძველ ბათუმში შენდება პროექტები რომ მიბაძვით, ძველის მიბაძვით. ანუ ესეც მეორე პრობლემაა, რომ ანუ შენ ძველი წეხან დავსინე, რომ ანუ არქიტექტურა ყოველდღე ვითარდება. ჩვენ ანუ ადამიანის ფეხის ხმას მიხვდება, როგორც ჩვენ მოგწონს ჩოხებით, მაგრამ არ დავდივართ არავით ჩვენ ეროვნულ სამოსელით, ხო? დავდივართ თანამედროვე რაც არის მიღებული და რაც არის უფრო პრაქტიკული და საჭირო. ესე იგი, ძველი ავთენტური სივრცის გვერდით შენდება ახალი სივრცე, რომელიც არის მიბაძვით გაკეთებული. რომელიც ანუ არავითარი მიმსგავსველობით, რომელიც აბსოლუტურად ანუ ახალი ტექნოლოგიებით ძველი დაძველების ეფექტით და რაღაცა რომელიც აბსოლუტურად ხო ანუ ხელოვნურად მიღებული დაძველებული სისტემა, დაძველებული რაღაც ავთენტური სივრცის მიღება, ეს არის ბევრი მსგავსი, ეს არის ანუ შეიძლება რაღაც დაძველებული რაღაც მასალაზე ვისაუბროთ, ტექსტურაზე ვისაუბროთ, ხელოვნურად დააძველო თქვა რაღაცა ხის ფაქტურა და ინტერიერში გამოვიყენოთ, მაგრამ არქიტექტურა როცა ცოცხალ ორგანიზმზე საუბრობთ, ადამიანამ უნდა იცხოვროს, ანუ იქ ძველის მიბაძვით გაკეთებული სივრცე არის ჩემი აზრით, ესა არის არაეფექტური და არა ჯანსაღი მიდგომა. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ძველი, უნდა მივხვდეთ ჩვენთვის შევეცადოთ რაც არის შესანარჩუნებელი, შევინარჩუნოთ და მივხვდეთ რა არის ძველი, ჯერ ერთი ჭირდება დაგეგმა, ჭირდება ამას ჩვენ გამიჯნა რაღაცა, ჩვენ ხო გეგმარებლები ვართ, ჩვენ ვართ გეგმარებ და გეგმავთ ამ იმეს, უნდა მივხვდეთ ჯერ დავგეგმოთ რა გვინდა რა გვჭირდება, რასაც თქვენთან გადავაცხადოთ, როგორც ვიცით თქვენ აი გავით თვითნებურად დასახლებული და შენებული არქიტექტურის მუზეუმში, რომ მოგვიყვათ, ალბათ ბათუმში, ბათუმი საერთოდ მუზეუმია. ხელვაჩაურის ტერიტორიაზე გვაქვს ესეთი თვითშენებული მუზეუმი, რომელიც ხო არა მარტო ხელვაჩაურის ტერიტორიაზე, მიშენებების ხო არისო რა მუზეუმი. მიშენებები აი სურათები გადმოგიქცა. კი, არის ჩვენთან ეხავე მგონი გადაგავა ეს ვიდეოს მანამდე. მე მგონი ჩვენი ქალაქი უფრო მუზეუმია მოკლედ ვიდრე მუზეუმი. სწორედ ამაზე საუბრობ ხა, არა იმიტომ რომ პროფესიით ვარ კომუნიკაცია სპეციალისტი და მარკეტოლოგი, მაგრამ ყველაფერი არის მარკეტინგი. ანუ ჰოლანდიელებმა ის თვითნებურად ასე ქვია architecture of appropriation, ანუ მიკერძოების არქიტექტურა, როდესაც ადამიანი თვითნებურად სადღაც დაასახლდება მისაკუთრებს სივრცეს და იქ ააშენებს თავისთვის, ანუ თავისი ცხოვრების სტილის შესაბამის საცხოვრის.
და ეს აქციას არქიტექტორად შეისწავლეს, თუ როგორ აგეგმარებს ადამიანი, როდესაც არის სრულად თავისუფალი. ნახოთ, არის შედევრები აქ. მიშენებ მოშენებები სხვათაშორის. მე რო ფიქრობდი ისე ჩემთვის, ნუ შეიძლება მართლაც ისე საინტერესო წარმოაჩინო ჩვენი ოცნების ქალაქი, თუ როგორ დააგეგმარეს ქალაქი. დღეს ბესი მაგერა. აქ იყო ნაჩვენები, რომ ადამიანს თუ კი მას საჭიროება აქვს და მოთხოვნილება, შეუძლია ნებისმიერი მასალა გამოიყენოს, აი შუა ცეცხლი აქ ნაჩვენები. ხო, და შეიქმნეს კომფორტი თან გეგმარების. გეგმარებაც არის. ყველაფერი. და ასე რომ თუ კი ეს გადასაწყვეტი დამთვალიერებელი კი ხოთაშოს თანამედროვე აი იმ შენობაში თანამედროვე არქიტექტურის ინსტიტუტში მომწონებელი ბევრი არ ეყოლება ალბათ. ხო, მაგრამ აი ის ცუდი აქციეს მუზეუმად ხო შეიძლება ჩვენც ისე მივუდგეთ ამ თემას, ან თუნდაც მიმართულება მივცეთ და კარგი თქვენ მაინც ხოვრობთ ხო? რაღაც ერთი მიმართულებით განვითარდით, ან პირიქით მოდით ეს მუზეუმი, ნუ არ ვიცი, რაღაც მოსაფიქრებელია ხო მარკეტოლოგები რომ ჩაუღმავნენ. რაც შეეხება ბათუმს, ბათუმიც ამ ეკლექტურობით რომ გამოირჩევა, უფრო საინტერესოა ვიდრე თუნდაც აი სტანდარტული ქალაქები. სტანდარტული ქალაქები. შეიძლება ამისგან. მაგრამ რა თქმა უნდა, სასურველია როგორც პარიზში, ლონდონში და მოსკოვში და სხვაგან ხდება, ანუ ცალკე უბნები იყოს თანამედროვე, მაგრამ როგორც გითხარით, აი თუ აშენებენ დღეს ევროპაში ახალს, ის შეესაბამება თანამედროვე მოთხოვნებს და არ არის ძველის მიბაძვა, რაც უფრო სწორია თუნდაც ჩვენ შემთხვევაში და უფრო საინტერესოს ხდის ქალაქს. რამდენად შეიძლება გახდეს კულტურული მემკვიდრეობა შემოსავლის წყარო ადამიანისთვის, მაგალითად თქვათ ჩვენს მიერ ნახსენები მაგალითები, ძეგლში ცხოვრება თუ შეიძლება გახდეს ხვალდაზე პრესტიჟული და ამის გამო თუ შეიძლება თუ არ ეს პრაქტიკა თქვათ ევროპაში, რომ მე თუ ცხოვრობ ძეგლში, რაღაც შეღავათებს მიკეთებს სახელმწიფო. მუზეუმი თუ აქვს. ხო, პირველ რიგში ჩემი აზრით, ხა ეგ მაგ მხრივ ჩვენმა პარლამენტმა ალბათ უფრო უნდა დახვეწოს და მეტი უნდა იმუშაოს იმ ინტერესზე, ესე დავამატები. თუ აქვს არებული, მე არც ერთ თუ იცით ერთ თემა, თუ აქვს არებული მაგათეთ ქვეყანას, რომ იმ კულტურული მემკვიდრეობის მოვლა პატრონობა საკუთარ თავს. ეგ ალბათ უფრო მაღალ განვითარებად ქვეყნებზე ალაპარაკი ჩვენ მაგის ალბათ. აი, მოდი ესე უხეშად კითხავ, არა პროფესიონალ თუ შეიძლება. ძალიან დიდი თანხებია საჭირო იმისთვის, რომ თქვათ, აი, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელიმე ბათუმში იქნას თქვათ რეაბილიტირებული, შეუნარჩუნდეს სახე და იქ მცხოვრება მოქალაქეებმაც არ მიიღონ დისკომფორტი. არა, ესე ხა ზოგადად ესე რაღაც კალკულაციის გაკეთება გამიჭირდება, იმიტომ რომ კონკრეტული მაგალითთან გამომდინარე, კონკრეტული ადგილზე მისვლით გამომდინარე, შეიძლება მოხდეს დათვალიერება რა პრობლემასთან გვაქვს საჭირო, მაგრამ უფრო ეფექტური იქნება, რომ იმ უკიდურეს წერტილამდე არ მივიყვანოთ ის საცხორისე, მოვლა ბატონო, ამაში რა თქმა უნდა სახელმწიფოს თავის დიდი როლი უნდა ქონდეს, ძველ ბათუმს უნდა ქონდეს, ძველ ბათუმის მერია გამგებლობა მაგ სტრუქტურას უნდა ქონდეს და რა თქმა უნდა აი თვითონ მაცხოვრებლობაც უნდა მოუფრთხილოს თავის საცხორის და რაღაცა ერთნაირად შეხმატკივებლობთ ესე პოლიფონიურ რა ტენდენცია შეიმჩნევა ბოლო პერიოდში იგივე ჩვენ სტუდენტებთან ერთად გვისაუბრა წინა გადაცემებში, რომ კულტურულ მემკვიდრეობის ძეგლში ცხოვრება პრესტიჟული აღარ არის მოსახლეობისთვის. ხო, შემთხვევაში თვითონ ადამიანები ეძებენ ინვესტორს, რომ მან გაუმჯობესოს საყოფაცხოვრებო პირობები. მაგალითად ეგ ალბათ ნაკლები ყურადღები უყურადღებობისგან ყველაფერი გამოწეული და უსახსრობისგან ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ მაინც განვითარებად ქვეყანა ვართ და ჯერ მაგ საფეხურამდე არ მოსვლათ, როცა ძეგლში და ძეგლის სტატუსის მქონე სახლში ცხოვრება არის პრესტიჟული. ამერიკაში მაგალითად ამ რაიტის, ფრენკ ლოიდ რაიტი იყო ეგეთი ცნობილი არქიტექტორი, რომელსაც თავისი სტილი ჰქონდა ამ საცხოვრისებში, სადაც ამ უამრავი პროექტი აქვს საცხოვრებელ ინდივიდუალურ საცხოვრებელ სახლებზე მაქვს. და დღეს ყავთ კერძო მესაკუთრეები. ანუ ბიზნესად გადააქციეს ეს უკვე კერძო მესაკუთრეება. რაღაც სამუზეუმო სივრცე, ანუ რაიტის სახლში როცა გიწევს ხოლმე, ანუ შენ თვითონ უფრთხილდები, კომუნიკაციებს უფრთხილდები უფრო მეტად და ბიზნესად გადააქცია ამ ხალხმა. უამრავი ტურისტი ჩადის სანახავად და შემოსავლის სხვა შემოსავლის წყარო მას აღარ ჭირდება უკვე რა, ანუ იმდენად მაღალ დონეზე თვითშეგნების დონე ის განვითარდა იქ, რომ უბრალოდ კედლებს არ უყურებენ, უყურებენ რომ წარსულიდან წარსულს და ამ წარსულის გაცოცხლებ ხვაში, გაცოცხლებულ ისტორიაში ადამიან ცხოვრობს და ამით აკეთებს ბიზნესს, ფულს. და ეგეთ რაღაცა რა თქმა უნდა იქ სახელმწიფოს როლი ძალიან დიდი იყო თავის დროს, ანამ ეს ჩამოყალიბდა ეს გამართული შვეიცარიული
საათივით არის გამართული ეს სისტემა იქ, რომ ხალხი აკეთებს ფულს და ამახვილებს ჩვენ ეყანას მსგავსი გამართულების შეჭრა. და ხან ნებისმიერ შეუძლია ვიფიქროს და გააკეთოს იგივე. აი, იქ უბრალოდ მოთხოვნილებაც არის, მოთხოვნაც არის, იმისე რომ ვიღაცა მეერეს და რაითი საკვი ნახოს და ეხა ჩვენთან ხო გავანადგუროთ. რა ვიცი, ალბათ უფრო მეტი პიარია საჭირო იმისი, არ ვიცი რომ არქიტექტურაზე მეტი ვისაუბროთ, იმიტომ რომ კიდე ერთხელ დავსენ მართლა უმისოში ვარ გავიდეს, კიდე ერთხელ დავსენ რომ ა ეს ჩვენი ყოველდღიურობა არის, რომელიც სადაც უნდა არ მარტო მე გავატონო ათია თქვენკენ, რომ ყველამ უნდა ვილაპარაკოთ, ყველამ უნდა გამოთქვას აზერ პროფესია არა, ამას ვერ ისწავლე თქვა 5 წელიწადში, ან 6 წელიწადში, ან ვერ წახვა თქვა რაღაც ისწავლე და ჩამოხო და ვერ იტყვი რომ ხარ პროფესორი, ესა ყოველდღადი, ესე იგი ყოველდღიური განათლებისა და კი ბატონო, და ყველამ უნდა იმჟეოს, ანუ აქტიურად უნდა ვიყო ჩართული ყველაფერში, რომ აი რა დასკვნები გაკეთდა საბოლოო ჯამში, მაშინაც იმ ჩართვაში კითხე და აღარ მოვასწარით დასრულება ევროპის კულტურულ პარლამენტში, აჭარული ხაჭაპური და ამბობენ, ბოლოს რა დასკვნები ვიღეთ? ორივე. ორივე. ანუ ხო, ჩვენ ვერ აუკრძალავთ, ნუ ევროპის კულტურის პარლამენტის წევრებმა განაცხადეს, ვერ აუკრძალავთ ემიგრანტებს ჩამოსვლას, ვერ აუკრძალავთ, რომ ისინი არ ჩამოვიდნენ მათ კულტურასთან ერთად, იმიტომ რომ ყველა ეთნოს თავის კულტურა მოყვება და ეს ეთყობა აი თითოეულ საცხოვრის, სადაც ისინი ცხოვრობენ. ამიტომაც როგორც მაგრამ საუბარი იყოს იმაზეც, რომ სამწუხაროდ ბევრი ემიგრანტი მიუხედავად იმისა, რომ ბევრ უფლებას იღებს ევროპაში ჩასვლის დროს, პასუხისმგებლობას არ გრძნობს ხოლმე, რომ თუნდაც აი მსგავსი მიშენებები არ გააკეთეს იქ, დიახ, გარემოს გაუფრთხილდეს და იმ წესებს მიყვეს, რაც ევროპაშია. მაგრამ მთავარი მესიჯი ის იყო, რომ ჩვენ ცხოვრება გრძელდება და გარემო ვითარდება, ამიტომაც შევეცადოთ, რომ გარკვეული მიმართულება მივცეთ, მაგრამ არ შევზღუდოთ то есть ადამიანები რომ თავიანთი კულტურა წარმოაჩინოს. შვენია მაგალითად ჩემი მეგობარი მიყვებოდა ამერიკაში გადაწყვიტა ერთ-ერთი საცხოვრობდა ქირავი ბინაში, ბინის კარის შეღება და ამას მოყვა ძალიან დიდი სკანდალი, იმიტომ რომ ის ფერი რაფერიც იყო იმ კარის, არ უნდა შეცვლილიყო ერთი ტონალობითაც კი, იმიტომ ის იყო ისე განსაზღვრული იმ ქალაქში. ასეთი კაცები სხვადასხვა ევროპაში არ არიან ასეთი კაცები. ამერიკაში ეთყობა სხვა ერიკანები. ფაქტია რომ ლოიალურები არიან. თუმცა ეს სახელმწიფოს როლი არის ძალიან დიდი და ამას უნდა მიიქცეს ყურადღება და ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობას გაფრთხილება სჭირდება, მაგრამ აქაც არ უნდა გავიწყოს ადამიანები და მათი უფლებები. იგივე ამერიკაში ერთობლივ შტატებში ევროპაში ყოველთვის პირველი და უპირველესი არის ადამიანი და შემდეგ ყველანაირი. ადამიანისთვის კეთდება ეს ყველაფერი, რომ პირველში თვითონ კონდეს კომფორტული სახლი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან სტუმრობისთვის. ბექა თევდორაძე, ნათია სერაბიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები.